ვყოფა, რომ უდანაშაულოდ ვარ დატყვევებულები და ყოველგვარი საფუძვლის და მტკიცებულების გარეშე მოგვწყვიტეს ოჯახებს და ახლა იმის უფლებასაც არ გვაძლევთ, რომ სასამართლოზე ვნახოთ ჩვენი მშობლები. ანუ როგორი შეუგნებელი უნდა იყო ადამიანი, რომ შვილს არ მისცე. თავი შეიკავეთ, რა თუ შეიძლება, ეგ არის სასამართლოს. რა დააშავა დედაჩემმა მაია ლეკიშვილმა და მამაჩემმა ილია კიკნაძემ, რომ ახლა თავის შვილს ვერ ნახულობენ სასამართლოზე. თუ ჩემი მშობლები და დანარჩენი ბრალდებულების ახლობლებიც არ დაასწრებთ სასამართლოზე, მე ამ ცირკში მონაწილეობის მიღებას არ შეიკავეთ, მინდა რომ დავტოვო განცხადებების გამო. მინდა რომ დავტოვო მაშინ დარბაზი. და კიდე ერთ რაღაცას დავამატებდი. სამი დღის წინ გიორგი ანწუხელიძის მკვლელი სეპარატისტი ოსი მოკლეს. აი ის სეპარატისტი ოსი, რომელთანაც ბოდიშის მოხდას თქვენი ბელადი გავალებდათ და უნდა იცოდეთ, რომ ყველა მოღალატის ბოლო არის ეს და თქვენც მშვიდად ნუ დაიძინებთ ხოლმე ღამე. თავი შეიკავეთ. საინტერესოა მოასწარი თუ არა ბოდიშის მოხდა ამ სეპარატისტი ოსისთვის. და გთხოვთ ახლა დამატოვებინოთ დარბაზი, რადგან ამ ცირკში მონაწილეობის მიღება არ მინდა. თავი შეიკავეთ და მიბრძანეთ. თავი რანაირად შევიკავო, დედ-მამის ნახვის უფლებას არ მაძლევ. ეგეთი შეუგნებელი მონა როგორ უნდა იყო, რომ შვილს დედის უფლების გაძევებული ხარ ის დარბაზიდან, შეგიძლია გაასაჭიროთ 48 საათში განკარგულების ჩაბარებიდან. მონა ხარ, ბიჭო, მონა! ბრალდების ხარისხს პოზიცია. დანარჩენ ბრალდებულებს ხომ არ გსურთ რაიმე დამატება? დიახ, ძალიან.